Შეარსებულ ეპიდვითარებაზე ამ წუთებში დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში იმართება ბრიფინგი, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. სიტუაციის შესახებ და ვაქცინაციის შესახებ. ამ ორი ყველაზე მთავარი საკითხის დღეს რაც ქვეყანაში გვაქვს ამ მიმართულებით. პირველი ეპიდსიტუაცია როგორც მსოფლიოში, ევროპაში, ისე ჩვენთან თანდათან მეტად რთულდება, ანუ მესამე ტალღა ბევრ ქვეყანაში მოგეხსენებათ დაწყებულია და რეალურად ჩვენთანაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაიწყო ყოველდღიური ახალი შემთხვევების რიცხვი გადათვლილი 100,000 მოსახლეობაზე, რასაც ჩვენ ინციდენტობას ვეძახით, გაზრდილია. თუ ეს ორი კვირის წინ გქონდა სადღაც 9-10 ფარგლებში, დღეს ეს არის უკვე 16-17 ფარგლებში 7 დღის, ასევე ბოლო 7 დღის, ასევე ბოლო 14 დღის საშუალო მაჩვენებელი. ასევე კუმულაციური ინციდენტობაც გაზრდილია. გაზრდილია მოგეხსენებათ დადებითობის მაჩვენებელი. გუშინ 24 საათში ქვეყანაში ჩატარდა 14,000-მდე ტესტი და გვაქვს ახალი 359 შემთხვევა. აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის 7,017 და დადებითობის მაჩვენებელი დღევანდელი გახლავთ 2,25, 14 დღიანი 2,31, 2,62 გახლავთ უკაცრავად დღევანდელი დღის, 7 დღიანი 2,51 და ბოლო 30 დღის მიუახლოვდა უკვე 2%-ს. ყველა ასევე რეპროდუქციის ინდექსი ავიდა 1,34-ზე, რაც ძალიან საგულისხმოა და ყველა ეს ინდიკატორი, რაც ახასიათებს ქვეყანაში ეპიდსიტუაციას, სამწუხაროდ გაუარესებულია. ანუ ბოლო კვირის განმავლობაში წინა კვირასთან გვაქვს უფრო მეტი დადებითი შემთხვევები, ბოლო ორ კვირაში წინა ორ კვირასთან შედარებით გვაქვს უფრო მეტი დადებითი შემთხვევები და ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ეპიდსიტუაცია რთულდება. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი დღით გვაქვს დაახლოებით 17-მდე ასეთი კლასტერული ეპიდაფეთქება ქვეყანაში, რომელიც მართვადია პირდაპირ გეტყვით, მაგრამ ეს არის პირველი ნიშანი იმისა, რომ შეიძლება დაიწყოს, თუ არ იქნა რადიკალური ზომები მიღებული და არ მივყევით რეკომენდაციებს, შეიძლება დაიწყოს საყოველთაო გავრცელება. ამის ფონზე აცრილია ქვეყანაში დღევანდელი დილით 20,622 ადამიანი, გუშინ 11 აპრილს აიცხრა კვირა იყო და ოდნავ დავარდნილია 928. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საშუალო გვაქვს დაახლოებით 1,200-ის ფარგლებში, მოგეხსენებათ, გუშინ წინ მქონდა დაახლოებით 1,400, იმის წინ კიდე 1,500 და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ 1000-ზე მეტია, ეს მაინც მცირეა იმასთან მიმართებაში, რაც გვჭირდება. ამ ეტაპზე ხშირად აღვნიშნე, რომ ჩვენ გვჭირდება დაახლოებით 3-დან 4,000-მდე ყოველდღიური აცრა, რომ მარტ-აპრილში ჩვენ გარკვეული საზოგადოებრივი იმუნიტეტი შევქმნათ ქვეყანაში. ანუ დაახლოებით თუ გვექნა 3-დან 4,000-მდე აცრა, მაშინ გვეყოლება ქვეყანაში აპრილ-მაისში სადღაც 200-დან 250, 300,000-მდე ერთჯერადად აცრილი და დაახლოებით სადღაც 50,000-მდე ორჯერადად აცრილი ადამიანი. ამიტომ ამისთვის ყველაფერი უნდა გაკეთდეს ქვეყანაში, რომ ამ 3 თვეში დაახლოებით აცრის ამ მაჩვენებელზე გავიდეთ. გასაგებია, რომ მასობრივი აცრები ჩვენთან დაიწყება დიდი ალბათობით ივლისში, როდესაც გვექნება შესაბამისი დოზები, სულ მცირე მარაგში გვექნება ყოველთვის 9 მილიონი დოზა ვაქცინისა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, მადლობას გიხდით მედიას, რომ ხარდაჭერა აქვს ქვეყანაში ამ პროცესებს და როგორც ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიებების, ისე ვაქცინაციის გაძლიერების, მაგრამ კიდევ მეტი საკომუნიკაციო კამპანია გვჭირდება და თქვენი საშუალებით მინდა მივმართო მოსახლეობას, რომ ყველამ დავიცვათ ის აუცილებელი რეკომენდაციები, რაც ყოველთვის ჟღერდება ჯანდაცვის სექტორის მიერ. ეს გახლავთ 5. პირველი, პირბადის უნივერსალური ტარება,
დისტანცია, სანიტარული წესრიგი და დიდი თავყრილობების თავის არიდება. ვიმეორებ შეიძლება თავი მოგაწყინოთ, მაგრამ 17-ვე კლასტერი, რომელიც დღეს ქვეყანაშია, დაიწყო სწორედ წვეულებებიდან და სუფრებიდან. აქედან გამომდინარე, როგორმე უნდა თავი შევიკავოთ. როგორმე უნდა მოვითმინოთ და გარკვეული პერიოდი თავი შევიკავოთ წვეულებებისგან. და რა თქმა უნდა, მეხუთე დღეს მთავარი იმუნიზაციის და აცრების მეტად გააქტივება. თუ ჩვენ ამას ყველაფერს გავაკეთებთ, იმედი გვაქვს დიდი, რომ ჩვენ გარკვეულად შევაკავებთ ეპიდემიის შემდგომ განვითარებას და მაშინ ამ დონეზე ეპიდსიტუაცია ქვეყანაში სრულად მართვადია და თუ აპრილსა და მაისს დაახლოებით ამ მასშტაბის ეპიდსიტუაციით გავივლით, მაშინ თბილ ამინდებში ივნისში შევალთ უფრო მეტად დამშვიდებული, რომ ეპიდსიტუაცია მეტად აღარ გაუარესდება. ამიტომ კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველას ამ რეკომენდაციების და მოგიწოდებთ ამ რეკომენდაციების დაცვისკენ. მესმის ახლა დღეს დილიდან არის პრესაში და ზარი არ ჩერდება ტელეფონზე გარკვეული კითხვები გუშინდელ განცხადებებთან დაკავშირებით, სხვადასხვა წამყვანი გაზეთების, იყო Washington Post-ის, იყო Euronews-ის, იყო რამოდენიმე განცხადება, რომლებმაც გარკვეულად შეიძლება ითქვას, რომ თლად არ იქნა ადეკვატურად ინტერპრეტირებული ის განცხადება, რაც ჩინეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა გააკეთა. კიდევ ერთხელ, რომ მოსახლეობა საქმის კურსში იყოს. დღეს სოფლიოში გამოიყენება სულ რამოდენიმე ვაქცინა, რომლებიც ავტორიზირებულია სხვადასხვა მარეგულირებლების მიერ. ეს ვაქცინებია ამერიკული წარმოების ვაქცინები, Pfizer-ის და BioNTech-ის. ეს არის გერმანულ-ამერიკული წარმოება, რომელიც ავტორიზირებულია ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. Moderna ამერიკული წარმოების, რომელიც არ არის ავტორიზირებული ჯერჯერობით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, მაგრამ ავტორიზირებულია ევროპის წამლის სააგენტოს და ამერიკის წამლის სააგენტოს მიერ. Johnson და Johnson-ი, რომელიც ეხლა გამოჩნდა ამერიკული წარმოების, ასევე ბელგიურ Janssen-თან ერთად, რომელიც ავტორიზირებულია მხოლოდ FDA-ის მიერ. ამის გარდა ეს სამი AstraZeneca-ს ვაქცინა, ბრიტანულ-შვედური ვაქცინა, რომელიც ავტორიზირებულია როგორც ბრიტანეთის, ისე ევროკავშირის, ისე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. ჯერჯერობით არა FDA-ის მიერ, ანუ ამერიკული მარეგულირებლის. ამის გარდა საერთაშორისო ბაზარზე არის ჩინური ორი ვაქცინა, Sinopharm და Sinovac, რომლებიც ავტორიზირებული არიან, რა თქმა უნდა, ჩინეთის მარეგულირებლის მიერ, ასევე ეს ორი ვაქცინა უკვე დაახლოებით 160 მილიონი დოზა არის მსოფლიოში გამოყენებული, უფრო მეტი დაახლოებით 100 მილიონი დოზა Sinopharm და დაახლოებით 60 მილიონი დოზა Sinovac. ისინი ავტორიზირებულია დაახლოებით 40-მდე ქვეყნის მიერ, ჩინეთის ირგვლივ მყოფი აზიური ქვეყნების, ასევე სამხრეთ ამერიკის ქვეყნების, ასევე რამოდენიმე ევროპის ქვეყნის მიერ. ერთ-ერთი ვთქვათ ევროკავშირის წევრი Sinopharm ხშირად გვითქვია ავტორიზირებულია ასევე უნგრეთის მარეგულირებლის მიერ, ასევე არაევროკავშირის, მაგრამ ბალკანეთის ქვეყნის და ევროპული ქვეყნის სერბეთის მიერ და ფართოდ გამოიყენება ორივე ქვეყანაში. ასევე მას სრული ავტორიზაცია არა მარტო გადაუდებელი მდგომარეობების დროს ავტორიზაცია, არამედ მიცემული აქვს ასევე ავტორიზაცია სრული არაბეთის გაერთიანებული ემირატების მიერ, სადაც ინტენსიურად წარმოებს Sinopharm-ით აცრები. ეს განცხადება, რაც გუშინ გაკეთდა სხვადასხვა გაზეთებში, ეხებოდა არა Sinopharm-ს, არამედ მეორე ჩინურ ვაქცინას, Sinovac-ს, რომელიც ფართოდ გამოიყენება ჩინეთში, ძალიან ფართოდ გამოიყენება ჩვენს მეზობელ ორ ქვეყანაში, თურქეთში, Sinovac-ით აცრილია დაახლოებით 16 მილიონამდე ადამიანი და ასევე აზერბაიჯანში, სადაც აცრილია დაახლოებით 9 მილიონამდე ადამიანი. Sinovac-ს ასევე იყენებს გარკვეული ქვეყნები ბალკანეთში, ასევე დიდი რაოდენობით ის შეისყიდა ბრაზილიამ, ჩილემ და სწორედ ერთ-ერთ ბრაზილიურ კვლევას ეყრდნობოდნენ, როდესაც ეს განცხადება გაკეთდა. ეს განცხადება ეხებოდა CDC-ის დირექტორის, ჩინეთის CDC-ის დირექტორის, ძალიან გამოცდილი კაცის და მეცნიერის, მე მაქვს პატივი მას ვიცნობდე პირადად და შევხვედრი ვარ, რომელმაც აღნიშნა, რომ დღევანდელი ყველა ვაქცინა
მათ შორის, ეხლა ჩინურზე გავაკეთეთ აქცენტი, ხო? გარდა ჩინურისა, მოგეხსენებათ, დღეს გამოიყენება რუსული ვაქცინა, ერთი საერთაშორისო ბაზარზე და ორი კიდე რუსულ ბაზარზე და ასევე ინდური ვაქცინა, კოვაქსინი, რომელიც გამოიყენება ინდოეთში და ასევე ინდოეთის ირგვლივ მყოფ ქვეყნებში, პაკისტანი და ასე შემდეგ, ბანგლადეში და ასე შემდეგ. ჩინეთის CDC-ის დირექტორმა განაცხადა, რომ დღევანდელი ვაქცინები გამოიყენებიან ყველა გადაუდებელი მდგომარეობების დროს, ანუ პანდემია, გადაუდებელი მდგომარეობაა ქვეყანაში. მათი დაცვის ეფექტი, ანუ ეფექტურობა არის სხვადასხვა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, როდესაც აძლევს გადაუდებელი მოხმარების ნებართვას, მას აქვს 50%-იანი ეგრეთ წოდებული ზღვარი დადებული. თუ ვაქცინას აქვს 50%-ზე მეტი ეფექტურობა, მაშინ მისი დაშვება ბაზარზე შესაძლებელია. იმიტომ რომ ის იცავს ყველა მეორე ადამიანს სხვადასხვა გართულებებისგან და რაც მთავარია სიკვდილიანობისგან. ყველა ის ვაქცინა, რომელიც დღეს გამოიყენება მსოფლიო ბაზარზე და საერთაშორისო პრაქტიკამ ეს უკვე აჩვენა ბევრი ქვეყნის მაგალითზე, რომ მათ აქვთ ძალიან მაღალი დაცვის ეფექტი გართულებებზე, კოვიდის მიერ გამოწვეულ გართულებებზე და განსაკუთრებით სიკვდილიანობაზე. ანუ ისინი რადიკალურად, თითქმის 100%-მდე ამცირებენ სიკვდილიანობას და ამცირებენ ავადმყოფების ალბათობას, მოხვდნენ ისინი ჰოსპიტალებში და ინტენსიური დაკვირვების განყოფილებებში. ეს არის მთავარი დღეს ამ ვაქცინების დანიშნულება. და ეს კარგად აჩვენა უკვე იმ ქვეყნების მაგალითმა, სადაც ორჯერადი აცრით არიან აცრილები, მოსახლეობა იქ სერიოზულად დაეცა ავადმყოფთა მიმართვიანობა ჰოსპიტალებში და ასევე სიკვდილიანობა. რაც შეეხება ამ ჩინურ ორ ვაქცინას, სხვადასხვა კვლევებით, თვითონ თავიანთი ჩინელების კვლევებით, მათ აქვთ ეფექტიანობა მერყეობს სადღაც 60-დან 89%-ის ფარგლებში. სინოფარმი, რომელიც დღეს საქართველოში შემოსულია, მისი ეფექტურობა მერყეობს 79-დან 86%-ის ფარგლებში სხვადასხვა კვლევებით. სინოვაკი, რომელმაც ბრაზილიაში და გუშინ რაზეც იყო საუბარი ძირითად გამოსვლებში, ამ ვაქცინას შეეხებოდა, ბრაზილიაში მან აჩვენა 51% ეფექტურობა, სხვა ქვეყნებში, როგორც არის არაბეთის გაერთიანებული ემირატები, ან თვითონ ჩინეთში, ან კიდევ სხვა ქვეყნებში უფრო მაღალი 70%-მდე ეფექტურობა. ანუ ორივე, რა თქმა უნდა, ჯდება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დაწესებულ ზღვრის ფარგლებში. აქედან გამომდინარე და რა თქმა უნდა, მუდმივად მიმდინარეობს მსჯელობა ყველა ვაქცინასთან მიმართებაში. ამ მოგეცნებათ, უმრავლესობა ორდოზიანი ვაქცინებია, ამ ორი დოზის გამოყენებასთან დაკავშირებით დროის სხვადასხვა ინტერვალში. და ამაზე ბევრი კვლევები, მათ შორის AstraZeneca-ზე ბევრი კვლევები. თავდაპირველად იყო მითითება, რომ ის უნდა გამოყენებულიყო 4-6 კვირიანი ინტერვალით, შემდეგ ეს ინტერვალი გაიზარდა, იმიტომ რომ კვლევებმა აჩვენა, რომ მისი ეფექტიანობა უფრო იზრდება, თუ ის გამოიყენება 8-12 კვირის ინტერვალში. იგივე მიმდინარეობს ჩინურ ვაქცინებთან დაკავშირებით, სადაც ჩინეთში გარდა ამ ორი ვაქცინისა, რომელიც საერთაშორისო ასპარეზზე გამოიყენება, ასევე არის კიდევ 3 ვაქცინა, მათ შორის მოგეხსენებათ, ეს ორი ვაქცინა დამზადებულია ტრადიციულ ტექნოლოგიებზე, რომელიც გულისხმობს ვირუსის ინაქტივირებას სხვადასხვა მეთოდით, განსხვავებით თქვათ Pfizer-ისგან, Moderna-სგან ან იგივე AstraZeneca-სგან, სადაც არის რეკომბინანტული ნაწილები ამ ვირუსის გამოყენებული. ამ ვაქცინებში, ჩინურ ვაქცინებში, როგორც მოგახსენეთ, არის ინაქტივირებული ვირუსი. მაგრამ ჩინეთს ასევე აქვს სხვა ვაქცინები, სადაც ის იყენებს ამ მოდერნიზირებულ ტექნოლოგიას, ეგრეთ წოდებულ რეკომბინანტულ ტექნოლოგიებზე დამყარებულ ვაქცინებს, რომელსაც ის იყენებს შიგნით ჩინეთში და ასევე აკეთებს მესამე ფაზის კვლევებს. სწორედ ამაზე იყო აქცენტი და საუბარი, რომ
იხილავენ სხვადასხვა ვაქცინის ეგრეთ წოდებული ეფექტიანობის გაზრდას მეორე ან მესამეც დასაშვებია ეგრეთ წოდებული ბუსტერული დოზით სხვა ტიპის ვაქცინის გამოყენებისა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა ეს ვაქცინა რომელიც დღეს კოვიდის საწინააღმდეგოდ გამოიყენება, არის გადაუდებელი მდგომარეობების დროს გამოყენებადი ვაქცინები. რა თქმა უნდა, ვაქცინების განვითარება ამ წლის და მომავალი წლის განმავლობაში კიდევ უფრო ინტენსიური იქნება და დარწმუნებული ვარ, კიდევ მეტად დახვეწილი ვაქცინები იქნება. ეს დაახლოებით შეგვიძლია შევადაროთ, რაც გუშინ იყო ნათქვამი გრიპთან დაკავშირებით ჩვენს მიერ უკვე წლების განმავლობაში გამოყენებულ ვაქცინას. ყველა თითოეული გრიპის ვაქცინა, რომელიც გამოიყენება მსოფლიოში და ათეულობით წარმოების გრიპის ვაქცინაა დღეს მსოფლიოში, მათი ეფექტურობა, ანუ დაცვის ეფექტი გრიპის არ განვითარებისგან არის დაახლოებით მერყეობს 60-დან 80%-ის ფარგლებში. მაგრამ ჩვენ თითოეული ვიკეთებთ გრიპის ვაქცინას, იმიტომ რომ გრიპის ვაქცინით აცრილი ადამიანი ის დიდი ალბათობით ის არ დაინფიცირდება, ან თუ დაინფიცირდა ის ინფექციას გადაიტანს შედარებით იოლად და არ დამძიმდება და არ განვითარდება ფატალური შედეგი. სწორედ ამ ტიპის დანიშნულება აქვს კოვიდის ვაქცინებს, რომ კოვიდის ვაქცინები არც ერთი დაწყებული Pfizer-დან და სხვა Moderna იქნება AstraZeneca თუ სხვა 100%-ით არც ერთი არ იცავს დაინფიცირებისგან, მაგრამ როგორც გითხარით, მათი ძირითადი დანიშნულება, რომ დაიცვან ადამიანი სასიკვდილო გართულებებისგან და ფატალური გამოსავლისგან, სულ ყველა ამ ვაქცინას თითქმის აქვს ერთნაირი. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ გუშინ გამოთქმული მოსაზრებები სწორად არ იქნა ინტერპრეტირებული და ამიტომ საჭიროა შევიტანოთ განმარტებები და მოსახლეობა დავამშვიდოთ, რომ ამ საკითხში, რასაც ქვეყანა მომავალი თვის განმავლობაში განახორციელებს, იგივე ჩინური ვაქცინის გამოყენებასთან დაკავშირებით, დარწმუნებული ვართ, რომ მას ექნება მოსახლეობისთვის საკმაოდ მაღალი დაცვითი ეფექტი. მადლობა, პაატა და ხათუნა და ლიკა. თუ შეიძლება ორ-ორი წუთი და მე კითხები. პაატა, დამატებ. დამატება ერთადერთი ის შემიძლია, რომ თუ გაეცნობით მსოფლიო მედიას. ეს იყო პირდაპირ ჩართვა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან, სადაც ამირან გამყრელიძემ განაცხადა, რომ ეპიდვითარება ქვეყანაში რთულდება, აცრა პირბადის ტარება წვეულებებზე უარის თქმა, ეს არის გასაღები მართვადი ეპიდვითარებისა, როგორც ამირან გამყრელიძესაგან მოვისმინეთ, ასევე მოვისმინეთ განმარტება ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით და ითქვა, რომ მას ექნება მაღალი დაცვითი ეფექტი საზოგადოებისათვის.